თითქმის 10 წელია რაც პრიალა ჟურნალისტი აქტუალურ თემებს ფეხსწრაფად უწყობს და მკითხველებს საინტერესო ინტერპრეტაციით აცნობს. ახლა კი კამპანიას გაატარე 4-ვე სეზონი საქართველოში შეუერთდა და ტურიზმის სფეროს განვითარებაში საკუთარი წვლილი შეტანის მიზნით მკითხველებისთვის ინგლისურ ენოვანი სტატიების შეთავაზება გადაწყვიტა, რაც იმას ნიშნავს, რომ სიტი ორენოვანი გახდა. Ჩვენი ჟურნალი უკვე გახდა ორენოვანი, ქართულ ინგლისური და ეს მოიტანა დრომ, ეს მოიტანა იმან, რომ spend your summer in Georgia, spend your year in Georgia და მოკლედ ტურიზმა და ტურიზმის განვითარებამ ყოველ შემდგომ პრეზენტაციაზე ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენს ქართულ აუდიტორიასთან ერთად აქ იყოს წარმოდგენილი ჩვენი არ მარტო სტუმრები, არამედ ადამიანები, უცხოელები, ვინც აქ ცხოვრობენ და ესე ნელ-ნელა ერთმანეთს მოუყვეთ ამ ქვეყნის შესახებ, ქალაქში მიმდინარე მოვლენებს შესახებ და რაღაც ყველამ ერთად რაღაცა დავეხმაროთ ტურიზმის განვითარებას. საქართველოში ტურიზმის სეგმენტი ძალიან სწრაფად ვითარდება. ის ფაქტი, რომ ჟურნალისტი ორენოვანი ჟურნალი ხდება, ეს საქართველოს საერთაშორისო ასპარესზე უკეთ წარმოჩენაში დაეხმარება. უფრო მეტი ტურისტი გაიგებს ამ ქვეყნისა და თბილისის შესახებ. შესაბამისად ქვეყანაში მეტი ვიზიტორიც ჩამოვა და საქართველო უფრო წარმატებული ქვეყანა გახდება. მხოლოდ მივესალმებით და გვიხარია, იმიტომ რომ იქნება ეს ჩართვა საყოველთაო კამპანიაში, რაც მიმდინარეობს, რომ ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაცია და spend summer in Georgia-ს გაგრძელება იქნება read city in English ან რაღაცა მსგავსი და მოკლედ წასესია მომდა. პირველი ინგლისურ ენოვანი სიტი სულ მალე გამოვა. მას შემდეგ, რაც პრიალა ჟურნალის ერთგული მკითხველების იდეების შემდეგ სიტის შემოქმედებითი ჯგუფი რუბრიკებზე მუშაობას დაიწყებს. პირველი ნაბიჯები გადადგმულია. ეკახოფერია მისინი ერთ სივრცეში შეკრიბა და გამორჩეული საღამო მოუწყო.